13 ივნისი 22 საათიდან 07 წუთის სწორედ ამ დროს წყნეთიდან 112 ზარი შევიდა. Მოსახლეობა დახმარებას ითხოვდა, ისინი ამბობდნენ, რომ მათ საცხოვრებელი სახლის პირველ სართულზე წყალი შევარდა. ეს სწორედ ის მისამართია, საიდანაც სტიქიის ღამე 112 დაირეკა. 13 ივნისის სტიქიის ქრონოლოგია ოფიციალურად ამ სახლიდან იწყება. წყნეთში გიორგი სააკაძის 22 ნომერში მცხოვრები ადამიანები ადასტურებენ, რომ იმ ღამე 112 ნამდვილად დარეკეს. Ფერიების ოჯახში ამბობენ, რომ პარალელურ ქუჩაზე მოუწესრიგებელი სანიაღვრე სისტემების გამო მაშველების გამოძახება ყოველი წვიმის დროს უწევთ. ნამდვილი ნალექი, რაც იქიდან წყალი მოდიო, ჩანჩქერი სულ შიგში მოდიოდა, ნიაღვარ ჩანჩქერებით იყო იქი კუთხეში და არს სანიაღვრე, არს არაფერი და იყო. დაახლოებით იგივე დროს 112-ში სვანიძის ქუჩიდან ბიზნესმენი თამაზ ელისბარაშვილი რეკავს. როგორც თავად გვიყვება, გადაუღებელი წვიმის გამო ვერესხეობის სათავეში არსებული მდგომარეობით დაინტერესდა. ინფორმაცია არ ქონდა 112-ს. მე ვთქვა, რომ იქნება პოლიციის რომელიმე განყოფილებასთან დაერეკა ან წყნეთის სანიკი და მოეცათ ინფორმაცია, იმიტომ რომ მე როგორც ამ ხეობაში დაბადებული გაზრდილი და იქამა გატარებული 52 წელი, ვიცი თუ როგორი საშიში არის მდინარე ვერე. წყლის დონე იმდენად სწრაფად იწევდა უკვე 11 საათიდან 12-ის ნახევრისკენ, იმდენად სწრაფად იწევდა, რომ მივხვდი, რომ ჩაიხერგა გვირაბი, თამარაშვილის გვირაბი და გუბდება წყალი. და დაუყვირე, ესე იგი, ჩემ თანამშრომლებს, ბიჭებო, გავანებოთ ამ თავი, გადავიდეთ დასახლებულ პუნქტში, ანუ სვანიძის ქუჩაზე და მივეხმაროთ მოსახლეობას. მაგრამ ამ დროს ხიდი წაიღო მთლიანად წყალმა და ვეღარ გადავედით დინარის მეორე ნაპირზე და ვერ დავეხმარეთ მოსახლეობას. ადგილობრივი მცხოვრებლები იხსენებენ, რომ სტიქია სვანიძის ქუჩაზე დაახლოებით ღამის 12-ის ნახევრიდან დაიწყო. დინარე ვერეს სახლის პირველ სართულებზე შევარდა. წყლის დონე ყოველ წამს იზრდებოდა და სახლებს ფარავდა. ოჯახის წევრებმა ერთმანეთის და მეზობლების გადარჩენისთვის ბრძოლა დაიწყეს. პირველ როათ 20 აკლდა, აქ უკვე აღარაფერი არ ჩანდა, ის სახლები სულ მთლა წყალში იყო და მე დავიწყეთ რეკვა, იმიტომ რომ დავინახეთ, ხმა გესმოდა, რომ ვიღაცები ხეზე იჯდნენ, ვიღაცა სახურავზე იყო ასული და მაგისთვის ვრეკავდით, რომ მოცურდით ნავითან რამე საშუალებით, რომ ის ხალხი ჩამოიყვანოთ. ეს ის ადგილია, სადაც 13-14 ივნისის ღამეს 500,000 კუბური მეტრი მოცულობის მიწა ჩამოიშალა. ზუსტად რა დროს დაიწყო მეწყრული პროცესები ამ დრომდე არავინ იცის. თუმცა უკვე დადასტურებული ფაქტია, რომ დამეწყრილ ზონაში მოყოლილი მანქანიდან პირველი ზარი 112-ში 23 საათსა და 47 წუთზე განხორციელდა. 112-ის ინფორმაციით შეტყობინება სამაშველო სამსახურს ავტომატურად გადაეცა. მაშველები წყნეთი იკეთი ბეთანიის გზისკენ რამდენიმე წუთში გავიდნენ. 0 საათსა და 10 წუთზე 112-ში დამეწყრილი გზიდან კიდევ ერთი ზარი შევიდა. მოქალაქე გადმოსცემდა, რომ ბეთანიდან წყნეთისკენ მიმავალ ცენტრალურ გზაზე ჩამოიშალა მთის ნაწილი და გზა იყო ჩახერგილი. მოქალაქეები ითხოვდნენ დახმარებას, მანქანაში იმყოფებოდნენ ბავშვებთან ერთად და ესაჭიროებათ ტერიტორიიდან გამოსვლა. ჩვენ ოპერატიულად გადავეცით აღნიშნული ინფორმაცია შესაბამის სამსახურებს. გეოლოგების ვარაუდით ამ ადგილიდან ჩამოსული მეწყერი ვერეს ხეობაში ამ გზით უნდა მოხვედრილიყო. აქედან ვერეს ხეობამდე კი დაახლოებით 3 კილომეტრია. რა დრო დასჭირდა ჩამოშლილ მთის მასივს იმისთვის, რომ ვერეს ხეობას შეერთებოდა მდინარე ჩაეხერგა. ღვარცოფად ქცეულიყო და ამის შემდეგ სვანიძის ქუჩამდე დაახლოებით 15 კილომეტრი გაევლო უცნობია. გეოლოგების ერთი ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ამისთვის ნახევარი საათი საკმარისი იქნებოდა. ძალიან დიდი ჩამონადენი იყო ესე იგი, ფერდობებიდან შექმნილი ზედაპირული ჩამონადენი. ხოუნდა რომელმაც შემდეგ მისცა ენერგია ხევებს და შესაბამისად ჩამონაშალი გუნტის მასა ადვილად გარეცხა. ეს მასა ადვილად გაირეცხა და უკვე გადავიდა დენად პლასტიკურ მდგომარეობაში. ესეთი ენერგია აქვს აქ დახრებას, ეს მოხდებოდა რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად. შეიძლება ეს იყოს ვთქვათ 15 წუთი, 20 წუთით, შესაძლოა ნახევარი საათით გაჩნია იმ ასე ვთქვათ შეგუბების მომენტსაც რა პერიოდით იყო შეგუბებული. გარემოს დაცვის სამინისტროს გეოლოგების ვერსიას, რომ თბილისის ტრაგედიის მთავარი მიზეზი წყნეთი ბეთანიის გზაზე ჩამოწოლილი მეწყერი გახდა, თავდაყირა აყენებს კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის დასკვნა. სენის დასკვნაში წერია, რომ მიწისქვეშა გვირაბებმა არასაკმარისი დიამეტრის გამო თავისუფლად ვერ გაატარეს დიდი მოცულობის წყალი და გამოიწვიეს მდინარის კატასტროფული ნაკადის შეტბორვა. წყლის ნაკადის მიერ წამოღებული ხის მორებისა და ტოტების ჩახერგვით.
ნაკადის შეტბორვის გამო სწრაფად მოხდა მდინარის დონის აწევა და გვირაბებთან მიმდებარე ტერიტორიების დატბორვა. სწორედ ამ გვირაბის მიერ წყლის შეტბორვის შედეგად წყლის დონემ სულ მცირე 7-დან 13 მეტრამდე აიწია, რამაც სვანიძის ქუჩის მდინარის პირა ტერიტორიების ნგრევა განადგურება გამოიწვია. ჩვენი ინფორმაციით და იმის მასალაზე დაყრდნობით, რასაც ჩვენ გავეცანით, ის მეწყე, რაც ჩამოწვა, იმ შემთხვევაში არ მდინარემდე არ ჩასულა და 13 ივნის მდინარე არ გადაუკეტია. ის რომ გვირაბთან წყალმა თითქმის 10 მეტრს გადააჭარბა სვანიძის ქუჩასთან ახლოს მცხოვრები თვითმხილველებით ადასტურებენ, რომლებიც სტიქიას მთელი ღამე თვალს აი მიდანადევნებდნენ. თვითმხილველები ყვებიან, რომ დაახლოებით პირველის ნახევარზე ქუჩაზე რამის დანახვა შეუძლებელი იყო. ანალოგიური ვითარება იყო წყნეთის ქუჩის ხევშიც. აბსოლუტურად ეს სახლები საერთოდ არ ჩანდა, აი სახურავებით არ ჩანდა. მე აქედან მაშველები ყრიდნენ თოკებს, ხალხი ამოყავდათ. სვანეთის ქუჩისა და წყნეთის ხევის დატბორვიდან სულ რამდენიმე წუთში მდინარე ვერემ ახალი გზის სავალ ნაწილზე ამოსვლა დაიწყო. აქ ჩარჩენილი ავტომანქანები გადაადგილებას ვეღარ ახერხებდნენ, ისინი მდინარემ გმირთა მოედნის მიმართულებით წაიღო. დაახლოებით 00 საათსა და 20 წუთზე საგანგებო შტაბი ამოქმედა. სამაშველო ძალები გადმოთხორცნილი იყო ვერეს ხეობაზე იმ წუთებში. ჩვენ მაშინ შევამჩნიეთ პიროვნებები, რომელიც შუა გამყოფ ზოლზე სიმაღლეზე იყვნენ და სტოლბებს იყვნენ ჩაბღაუჭებული და იქ იმაგრებდნენ თავს. ეს ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში 14 ივნისის ღამეს გავრცელდა. კადრებში კარგად ჩანს, როგორ ამოდის მდინარე ვერეს საავტომობილო მაგისტრალზე, როგორ გარბიან მანქანიდან გადმოსული ადამიანები გმირთა მოედნის მიმართულებით, ისმის ყვირილის ხმაც. მომღერალი ზაზა ხუციშვილი ამ დროს ავტომანქანით იმყოფებოდა. დაახლოებით პირველი საათისთვის აი ამ გზით მოდიოდი ვაკესაბურთალოს გზის გავლით ბახტრიონის ქუჩაზე. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ამ ყველაზე ცხელ წერტილს მოუახლოვდი, ამ ახალ ქუჩაზე დავეშვი ყოველგვარი შეფერხების გარეშე, რაც პატრულის დიდი შეცდომაა. ეს გზა აუცილებლად უნდა ყოფილიყო ჩაკეტილი მაშინ, როგორც დღეს არის ჩაკეტილი და ამ გზაზე არატარებენ მანქანები. სახლები, განადგურებული ინფრასტრუქტურა, გაქცეული და დაღუპული ცხოველები. ასეთია 13 ივნისის ღამის თბილისის ტრაგედიის შედეგი.